დებილობა ვიდეო 13. ანუ მეკარე ხარ თუ ფეხბურთელი ბოლო-ბოლო? მეკარე, რა თქმა უნდა. მეკარე ხარ? დადექი აბა გველიჯო ერთი. მოიცა. ახლავე ჩავიცე. ბიჭო, უკან ძალიან ბევრი ფუტკრები არიან და არ გიკბინონ, შენთვის ხო იცი საშიშია ეგ ამბავი. ვიცი, ხო, და იმიტომ მინდა იქ. ძალიან დიდი ზომისები არიან, ძალიან. წეღან რო შევხედე, რაღაცა ფრინავი ტარანტულებივით არიან, ბიჭო. ხო რა. მიდი მანამ ჩაიცმე ვნახავ. წეღან აქ ხო ლეღვიცივა, ნახეთ. გამოდი აქეთ, შენ არ გიკბინონ, შენთვის ყბენა არის კატასტროფა, ალერგიული რო ხარ. ნახეთ. აი აქ ცივა ლეღვი. აი ამ ხიდან ლეღვი ცივა რა. ნუ ეს ლეღვია მეგობრებო და რაღაცა ძალიან დიდი ზომის, ეხლა ვერ აღიქვავს ხო კამერა? აა კაი, რას აკეთებ ეგ? აგე ნახე. ბოდიშით? აი ნახე რამხელა, აი. დაფრინავენ კი, აგერ არის, აგერ ამდენი არიან, ბიჭო, რამხელა ხარ, რა იყო, სადა ხარ? არ ჩანს? დიდები არიან, ბიჭო, ნახე რამხელები არიან. ნუ კაი. მოკლედ ასე რა. კაი, მოდი დაგირტყა, აბა დადექი. დღეს უნდა აჩვენო high level-ი, არ მაინტერესებს. და რას აკეთებდი? იქეთ იმიტომ წავიდე, რომ ხელთათმანების გაკეთება მოგესწრო. მერე ვიკეთებ. არა სერიოზული კაცი ხარ რა. ვარტყამცო. შო, ეგ არის. გოლი იყო ეგ წონასწონი და გოლი. იყო. მიდი შენ ჩაუდექი, აბა. ჩაუდექი. მიდი ძმა. ელას როგორც კიდე და ეგ ადვილი იყო. აა, გაუვიდა. წაო. ახტი, მიახტი ბურთს. კარგია, მერე სწრაფად ადექი. შენ გენაცვალე, აბა რა. კარგი, მერე სწრაფად, სწრაფად. კარგი, ლანდრო, კარგი იყო, მაგრამ დაჭერა უნდა ცადო. მესმის შეიძლება ეგრევე არ დაიჭირო, ვერ დაიჭირო, მაგრამ უნდა ცადო დაჭერა რა. ავი. მერე კიდე უფრო შორიდან უნდა მიახტი ლანდრო. კარგი ბიჭი ხარ, შენც იგივე გაბი, მეც ცადე. კარგია, კარგად მიარბე. აი ეგრე, ამაზე ხო არ გეუბნები რომ უნდა დაიჭირო რა. არის ბიჭობები უნდა დაიჭირო, ცადო. ბიჭო, გაჩი. არა, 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 არ არის, არ არის ეგ გაკეთებული. არ მერე გამიგებულმა, ნუ ჩავ, რატო ჩავ, რატო გაკეთებ? ჯიდა. ისედაც დამღლელია მეტად ვაჩერე, უარესად იღრით ამ გოლს თუ არ გაგაგდები. მერე ეგ ტრაკიდან დგები. აი ამ ეს უნდა დაიჭირო, უნდა ცადო. აი ეგრე. მერე, სწრაფად. კარგი ბიჭი ხარ, მაგრამ პირველივე გავატე, რამდენი ბურთი სჭირდება? 7 კონტრი არ საკმაო. რა. აი ეგ ეჭირდებით ეს. დაამთავრეთ? როგორ? დაამთავრეთ? არ. ხო, რახან წავიდა თურმან და დაამთავრეთ ესე. კი, დაამთავრე. ალაგეთ ყველაფერი. ბიჭო, პირველ წუთაზე გავარდი. კაი ვარჯიში ქონდა? მჯეროდა ჩემი თავს და კი, ძალიან მაგარი ვარჯიში იყო. მოდი სანდრო, მოდი. მოდი, მოდი. ხო, კაი ვარჯიში იყო. კი. აი ეს ჩემი მეგობარი. ამასთან ერთად კი. გაძმაკაცდით? კაია, წარმატებები. ერთად, ერთად. გამარჯობათ მეგობრებო, რაც დაბრუნდი დევა სქულში, პირველად მევარჯიშია ესე კომფორტულად. ძლივს კმაყოფილი ვარ ჩემი ვარჯიშით და იმედია ესე კარგად გავაგრძელებ შემდეგ ვარჯიშებში. ახვამდის. ხარისხიანი ვარჯიშის მერე თქვენ გამოიმუშავეთ გემრიელი კვება. მიბრძანდით ბატონო გაბრიელ, რას მიირთმევთ? ჯერ არ ვიცი. ორბელიანების ცნობილი ხაჭაპური. ლობიანი არა აქვთ? აუ რა ლობიანი ბიჭო, მე ხადო. წამო არ გინდა აქ იქანაო, იკატაო. არა, კაცო. წამო ნახოთ რეებია. ნაკილა კაქილაგაცეებია ბიჭო, ირმები. ირმებზე არ გინდა? ჰა? ირმები. თაქანაობი. მიდი იქ ისრიალე. დავიძები აი ესე მაგარია. აი მე ლა ცაკალელი ქალ. არ მოძრაობს? უბრალოდ დგას? აჰა. კაი, წამო, წამო, წამო. მიდი ერთი აქ გაირბინე, არ გინდა? გაიხსენე პავსიყო. სად ავირბინო? აქა, ხო. ავანაქვთ. როგორ გამოგივა? აბა, აბა, ნახე, ნახე, ბიჭო რა. რა ძალები აქვს და ღონეები აქვს, ნახე შეგენა. დავი, დავი, დავი. დავაი, აბა სამ დათვაში. 1 2 3 1 2 ვა, ორ წამში გადავხვედი. ეხა დაცლიალდი. ოპა, ტაკუთი არ დაეცი ფრთხილად. აჰა, ეგ არის, წავედით. წავედით. და მისტერ გაბრიელმა მოაგნო საცხობს. მე ვფიქრობ, ეს ლობიანი მაინცა და მაინც სახარბიელო მდგომარეობაში არ იქნება. წამო რამე სხვა ადგილი ვნახოთ. ნაყინი ხო არ გინდა? აგე თოლიანცო. კი, აუ, კი, ასო. ნაყინი გინდა თუ ქშია? ჯერ საჭმელი, მერე ნაყინი. ა, ორივე გინდათ? ორივე ძმაო, აი დაჯექი ტრამვაიზე და პირდაპირ მცხეთაში ჩაგიყვან სალობიეში, კონკასში. მიდი, მიდი. ახ. დაუძახ. დაუქნია ხელი, გააჩერე, რას იყურები? არავინ არა. მოძრაობ, შენ მგონია გეღადაობი? აა. ამუშავებენ. ნახე, დამტენზე არ არის. კაი, წავედით, წავედით. კაი, მოდი ცოტათი მეც გამოვჩნდები. ჰა, რაც არის ეგ არის. მოკლედ, მეგობრებო. ლობიანს ვეძებთ, ვართ. რა ქუჩაა წერია პირდაპირ? მე ვერ კითხულობ. ვერ ხედავ, ვერ ხედავ. ვერ ჩემ ვერ ხედავ? ვერა, პატარა ასოებია. ბიჭო, მე სიკვდილის პირას ვარ, ბებერი ვარ და ვერ ხედავ და შენ ახალგაზრდა კაცი ხარ. პატარა ასოებია. რა წერია? კაი, 16 ნომერთან ვართ რაღაც. მოკლედ ლობიანს ვეძებთ და ვერ პოულობთ. ხო რა. და ჩვენ წინ ფეხბურთს თამაშობენ ბავშვები. დიახ. კაი, წამო მოძებნოთ. წამო. ჭრიჭინას ხმა გესმის? რაღაც საგზის ჭრიჭინა. აი აქ გზის ჭრიჭინა, აი აი. ჭრიჭინა. საიდან გაიჩიტა ჭრიჭინა? ხო ჭრიჭინას ხმა? ჭრიჭინას ხმა. აა მეთქი ნაღდი არის. აი ჩართული კოდია ხელოვნური ხელოვნური ჭრიჭინა ჭრიჭინებდა ხალხო. აჰა, ეს მეგონა უცბად ის, რა ქვია იმას? სიმინდი მეგონა, სიმინდი. მოკლედ ტუალეტში ვართ და ტუალეტი კი არა ნამდვილი განსაცდელია რა. 25 საზვერია პატარა. კუჭა მამა შეხე, მამა მამა მამა. ბიჭო, ასეთი მაგარი ვარჯიშის მერე შაურმას უღლარძუნებ ნორმალურია? მოდი ეხა აუხსნა ჩვენ მაყურებელს რა ხდება. მოკლედ მეგობრებო, შაურმის ჭამის უფლებას ჩვენ თავს ვაძლევთ ხოლმე ზუსტად ერთ თვეში ერთხელ. ანუ რიტუალი გვაქვს ასეთი, რომ შაურმა ფართის ვიწყობთ ხოლმე და კოკა-კოლა ფართის. ნუ ეს ეხლა უშაქროა. უშაქრო კოკა-კოლა მინდა გითხრათ, რომ დიაბეტიანებისთვისაც კი მოსულაა. ასე რომ, ერა რო სპორტსმენია თვეში ერთხელ კაი ვარჯიშის მერე დამსახურებულად ეხა დაიმსახურა და იმიტომ. ა რაც იყო, რა გიმარჯვეს? მაგრად ხოთ კარგად იყო. წამი. წავიდა. ჩემი მორიგით თავგადასავალი დამთავრდა და დებილობა ვიდეოც დამთავრდა, მეგობრებო. კომენტარებში დაწერეთ როგორ მოგეწონათ ეს ვიდეო. ვიდეო არა, ვიდეო. ვიდეო, დიახ. ვიდეო. კაი, წავედით. მეგობრებო, ეხლა მე თქვენ გეტყვით ერთ რამეს. შეიძლება თქვათ ეს ადამიანი როგორ იღებსო, რა გადაღების მანერა აქვო. ხალხი დრონებით და high level კამერებით იღებს, მაგრამ მე საპირისპიროს ვამტკიცებ. მე ვამტკიცებ იმას, რომ თუ გაქვს იდეა, თუ ხარ გემოვნებიანი, თუ ვიდეოში დებ შინაარსს ბიჭო და არ დაეცე. ყველაფერი საინტერესოა. რაც არ უნდა გადაიღო, აი ეხლა გაბრიელი არ ჩანს, მაგრამ მაინც საინტერესოა, ხო? აბა სად ხარ გაბრიელე? აქა ხარ ძმა? არა, მართლა ცოტა ხარ. აა, ხო, ნუ საინტერესოა, ხო? ასე რომ მეგობრებო, ამიტომაც ვიღებთ ჩვენ და ამიტომაც ქვია ჩვენს ვიდეოებს და დაილეწებით ციყვი და კიდე გამოტოვებ რამოდენიმე თვეს ჯვარი გწერია. ამიტომაც არის საინტერესო ჩვენი ვიდეოები. საერთოდ შენ სილუეტიც კი არ ჩანს. Yeah. Where are you, bro? I can see you. You don't see me? Yeah. კაი, კაი, წავედი. მოკლედ ამის თქვა მინდოდა რა, კონტენტი თუ შეგიძლიათ აკეთოთ, გინდათ რომ აკეთოთ, გააკეთებთ high level ტექნოლოგიური ბაზის გარეშეც. თუმცა მის მერე რაც მე გამომიჩნდება კონფოვი, აუცილებლად ტექნიკურ ბაზას გავაძლიერცოვებთ. კაი, ჩემ ფეხი წამოკარე ასვე. ორი კბილი დავტოვე ასფალტზე. აბა ჰე, კარგად. აბა ნახავ. რა გინდა ძმა? სუსნენცო, სუსნი მინდა. აი ამ ხელა ორმეტრიანი შაურმის მერე კიდე სუსნენცო გინდა ბიჭო? კი. მე რა მაგარი გოიმი ვარ ხვდები? არა. შუქის ჩართვა წეღანად შემძლო აი. აუ მართლა გოიმი ხარ. მოდი ჩამოარტყი მეზარება ფეხის მოქნივა. ფეხს. ფეხს შენ თვითონ ჩამოარტყი ტაკო. მე ამორტყმა მეზარება და შენ ჩამოარტყი. კაი. მე მამას გოიმი უნდა უთხრა ბიჭო? არ მითხარი, მაგრამ რა თქმა უნდა ძმაო. ხო, მაგრამ დამეთანხმე. მე რო ვთქვი ჩემ თავზე გოიმი ვარ მეთქი, შენ რაღაცა მითხარი, ხო ასე? არა, არაფერი. კაი, ხვალე რას გეგმავთ? ხვალე გვაქვს დიდი დღე, მეგობრებო, ხვალე გვყავს სტუმარი. აჰა, ოღონდ არ ვიტყვით ვინ. ხვალე სტივს ყავს ძალიან მაგარი სტუმარი და ჯერ არ გეტყვით, დაელოდეთ ვიდიოს. ვა, ჯუჯენცო. ჯუჯა. ჯუჯა როგორ ახ? კაი, წავედით, წამოგაჭამ. მეფხან, მოიცა მოუფხან. ხანცვა გინდა? ფეხით არ მოფხანო, ეგ არის ძაღლის შეურაცხყოფა. აბა რა? ხელი მოფხანე და მერე დაიბანე ჯობია, ვიდრე ესე ფეხით უქაქუნო რა არის? ესე მოსწონს. არ მოსწონს, ძალიან ეხა ძალიან იცი შენ რა მოსწონს რა. კაი, მოკლედ ხვალე დიდი ამბავი გვაქვს. კათ, ამჯერად კათ.